საით გაიზრდი? რაც უფრო მეტად იწყებ იმის გარკვევას თუ რა გვესმის, საიდან მოვდივართ, რას გვგონია რომ ვაკეთებთ, უფრო მეტად იწყებ იმაზე ფიქრს, რომ გვატყუებენ. ჩვენ ყველა საზოგადოებრივი ინსტიტუტი გვატყუებს. ერთი წუთითაც რა გაფიქრებინებს იმას, რომ რელიგიის ინსტიტუტი ერთადერთია, რომელსაც არ შეეხებიან. ამ სამყაროს რელიგიური ინსტიტუტები სიბინძურის ფსკერზე არიან. რელიგიურ ინსტიტუტებს იგივე ადამიანები გიწესებენ, რომლებმაც შენ შენი მთავრობა დაგიყენა, შენი კორუმპირებული განათლების სისტემა შეგიქმნა, რომლებმაც შენი საერთაშორისო ბანკინგის კარტელები შექმნა. იმიტომ რომ ჩვენ ბატონებს სულ ფეხებზე გკიდიხართ, შენც და შენი ოჯახიც. მათ მხოლოდ ის აინტერესებთ, რაც სულ აინტერესებდათ. მთელი დაწყევლილი სამყაროს კონტროლი. ჩვენ შეცდომაში შეგვიყვანეს, გზიდან აგვაცდინეს, იმ ჭეშმარიტი და ღვთაებრივი სამყაროს გაგებისგან, რასაც ადამიანები ღმერთს უწოდებენ. მე არ ვიცი რა არის ღმერთი, მაგრამ ის ნამდვილად ვიცი თუ რას არ წარმოადგენს იგი. და მანამ სანამ მზად არ იქნები, რომ სრული ჭეშმარიტება დაინახო და სადაც არ უნდა წაგიყვანოს, ვისთანაც არ უნდა მიგიყვანოს, თუ თვალის არიდება გინდა ან თუ ბრმად გინდა ვინმეს ენდო. მაშინ გზაში სადღაც მაინც მოგიწევს იმის გაგება, რომ შენ საქმე ღვთაებრივ სამართალთან გაქვს. რაც უფრო განათლდები და რაც უფრო მეტად გაიგებ რა საიდან მოდის, მით უფრო ნათლად დაიწყებ ყველგან ტყუილების დანახვას. ჭეშმარიტება უნდა შეიცნო, ჭეშმარიტება უნდა ეძიო და ჭეშმარიტება გაგათავისუფლებს. მათთვის ალბათ რთულია. მათთვის, ვინც ავტორიტეტი მიიღო ჭეშმარიტებად. ჭეშმარიტების ავტორიტეტად მიღების მაგივრად. ჯერალდ მესი, ეგვიპტოლოგი.